მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ვარდისფერი ოქტომბრის შესახებ, რაც ძუძუს კიბოს შესახებ, ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო თვეა და რა თქმა უნდა ჩვენ ამ კამპანიას უერთდებით ოქტომბრის თვეში და კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს შევახსენებ თუ რას ნიშნავს და რა არის ძუძუს კიბო, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება მისი გამოვლენა, როგორ ხდება დიაგნოსტიკა მკურნალობის პროცესი და როდის უნდა მიმართოთ ზოგადად ექიმს, ასევე ვისაუბრით პრევენციის გზებზე. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კავკასიის მედიცინის ცენტრის მამოლოგიური განყოფილების უფროსი გიორგი კეჭყებაძე. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მადლობა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობას გიხდით ჩართვისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო გიორგი, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, ეს ვარდისფერი ოქტომბერი ზოგადად რატომ დაარსდა, რატომ არის მნიშვნელოვანი, მთელი თვე არის დათმობილი ასე ვთქვათ ოქტომბრის თვე და რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ კამპანიის არსება? კი ბატონო, ვარდისფერი ოქტომბერი ზოგადად დაარსდა 1995 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს კამპანია ის მოიცავს ძუძუს კლინიკის პოპულარიზაციას. ეს კამპანია მოიცავს ჯანმრთელ პოპულაციაში, ჯანმრთელ ქალბატონებში ძუძუს კიბოს სკრინინგს, ანუ ქალბატონები მიდიან და იკეთებენ ძუძუს სკრინინგს, მამოგრაფიულ კვლევას, რა დროსაც აღმოჩნდება ძუძუს აფუძნებიანი დაავადებები. თუ დაავადება აღმოჩენილია დაწყების სტადიაზე, ეს არის გამოჯამრთელებადი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს კამპანია ამერიკის შეერთებული შტატებიდან გავრცელდა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება ამ თვეს. მაგალითად, საფრანგეთში ეიფელის კოშკი ვარდისფრად იღებება და ეს არის მესიჯი, ეს არის შეტყობინება ქალბატონებისთვის, რომ მათ აუცილებლად წელიწადში ერთხელ მაინც ჯამრთელ პოპულაციებზეა საუბარი, მიმართონ სკრინინგ ცენტრებს, ჩაიტარონ ეს კვლევა და ამით დაამარცხონ ზუზუს აფუსებიანი დაავადება, რაც არის უმნიშვნელოვანესი და ამის არ გამოყენება, მე მგონი, დანაშაულიც არის. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ განმარტებისთვის და ახლა უშუალოდ ვისაუბროთ, აი რას ნიშნავს ზუზუს კიბო, რა არის და რამდენად არის გავრცელებული ეს პრობლემა მსოფლიოში და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოში. კი ბატონო, მსოფლიოში ძუძუს კიბო არის აფუსებიან დაავადებებში ყველაზე გავრცელებული დაავადება. ძუძუს კიბო ეს არის ძუძუს აფუსებიან დაავადება, რომელიც ვითარდება სარძევე ჯირკვალში. ახასიათებს პროგრესირება როგორც ადგილობრივად სარძევე ჯირკვალში, ასევე ახასიათებს სხვა ორგანოების დაზიანებას. ხო, ხშირ შემთხვევაში ისინი აზიანებენ ძლოვან სისტემას, ღვიძს, ფილტვს, ისევე შემთხვევაში თავის ტვინსაც კი. ამიტომ თუ დაავადება აღმოჩენილია ადრეულ სტადიაზე, როდესაც მხოლოდ დაავადება არის სარძევე ჯირკვალში, ის არის განკურნებადი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დაისვას დიაგნოზი, სწორად მოხდეს მისი დიაგნოსტირება, მისი ბიოლოგიის შეფასება, მისი იმუნოფენოტიპის შეფასება, რათა სწორად დაისახოს მკურნალობა და მივიდეს პაციენტი გამოჯამრთელებამდე. გასაგებია. აი სიმპტომები ალბათ ყველაზე უმნიშვნელოვანესია, ქალებმა რაზე უნდა გაამართლონ ყურადღება, რაზე უნდა მიიტანონ ეჭვი, რა სიმპტომები ახასიათებს და უშუალოდ აი როდის უნდა მიმართონ უკვე ექიმს, თუნდაც ამ შემთხვევაში მამოლოგი იქნება თუ თუნდაც ოჯახის ექიმი. დიახ, აი როდის უნდა მიმართონ ექიმს, თუ ჩვენ საუბრობთ სკრინინგზე და თუ ჩვენ საუბრობთ პრევენციაზე ამ დაავადების, მაშინ ზუსტად ჯანმრთელმა პაციენტმა, რომელსაც არანაირი ჩივილი არ აქვს, მან უნდა მიმართოს სკრინინგს, რადგანაც ძუძუს აფუსებიანი დაავადება პირველ სტადიაზე და ნულოვან სტადიაზე საერთოდ უსიმპტომოდ მიმდინარეობს. რა შეეხება სიმპტომებს, სიმპტომები ძალიან ხშირად უკვე როდესაც ჩამოყალიბდება აფუსებიანი დაავადება პირველ ეტაპზე, სიმპტომები ეს არის სარძევე ჯირკვალზე მოცულობითი წარმონაქმნის აღმოჩენა, ანუ სინკრივის და ოვალური ფორმის ან სხვა ფორმის სინკრივის აღმოჩენა, ესევე კანის დეფორმაცია სარძევე ჯირკვალზე, ესევე კანზე ლიმონის ქერქის მსგავსი დეფორმაცია, ესევე ძუძუს თავიდან სისხლიანი გამონადენი, ესევე სიმპტომებიდან აღსანიშნავი არის ძუძუს თავის ჩაბრუნება. თუმცა ეს ყველა სიმპტომი 100%-ით არ ნიშნავს ძუძუს აფუსებიან დაავადებას, ეს შეიძლება სხვა დაავადებებთანაც იყოს კავშირში. ამიტომ უმრავლეს შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს კავშირში აფუსებიან დაავადებასთან.
ამიტომ თუ ესეთ სიმპტომს რომელიმე აღმოაჩენს ქალბატონი, ის აუცილებლად მან აუცილებლად მიმართოს უკვე სპეციალისტ, რადგანაც მოხდეს უკვე გამოებული კვლევები და დადგინდეს დიაგნოზი. გასაგებია. მიზეზი, ასე ვთქვათ, თუ არის ამ დადგენილი, ან მიზეზი, ან მიზეზები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ზუზუს კიბო და თუ არსებობს კატეგორია, ასე ვთქვათ, რისკ ჯგუფების, ვისაც უშუალოდ უფრო მეტად ეხება და უფრო მეტად ყურადღებით უნდა იყვნენ. დიახ, დიახ. რა თქმა უნდა, რისკ ჯგუფები არსებობს. პირველ რიგში ეს არის გენეტიკური წინასწარ განწყობა. ანუ რა არის გენეტიკური წინასწარ განწყობა? ეს არის იმ შემთხვევაში, თუ ქალს პირველი რიგის ნათესავები, დედა, დებია და დეიდა, პირველი და მეორე რიგის ნათესავები ახალგაზრდა ასაკში დადგენილი აქვს ზუზუს ათვისებიანი დაავადება ან საკვერცხების ათვისებიანი დაავადება. ეს იმას ნიშნავს, რომ ქალი დიდი ალბათობით მატარებელი არის გენის, რომელსაც ჰქვია BRCA1 და BRCA2 გენი. თუ ამ გენის მატარებელი არის ქალბატონი, ზუზუს კიბოს განვითარების შანსი მას აქვს 70% ცხოვრების განმავლობაში, რაც ძალიან მაღალი პროცენტი არის. ეს რაც შეეხება გენეტიკას. ასევე რისკ ფაქტორებში შედის შაქრიანი დიაბეტი, ჭარბი წონა, ესევე გადატანილი რადიოლოგიური მკურნალობა, ანუ სხიური თერაპიული მკურნალობა სხვა სიმსივნის გამო. ესე ძალიან ზრდის ზუზუს კიბოს განვითარების რისკს. ესევე რისკებში შედის ჰორმონული სტიმულაციები, რომელიც შეიძლება იყოს გინეკოლოგიური პრობლემების გამო გამოწვეული, ან ადრეული მენოპაუზის დროს იყენებენ ხოლმე ადრეულ ჰორმონალურ სტიმულაციებს, რაც ძალიან ცუდად ისახება და ზრდის ზუზუს კიბოს განვითარების რისკს. ასე რომ ესეთი სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში პაციენტებმა აუცილებლად უნდა მიმართონ უკვე სპეციალისტს. ბატონო გერგი, თქვენ ისაუბროთ სკრინინგზე საკმაოდ ცვლად, მაგრამ უშუალოდ რო ვისაუბროთ, რა ყველა არის საჭირო ზუზუს კიბოს დიაგნოსტიკისთვის, ასე ვთქვათ, საბოლოოდ რომ დავუსტყვეთ, რომ ნამდვილად ეს არის ზუზუს კიბო, დიაგნოსტიკაზე რო ვისაუბროთ. კი ბატონო, მოდით მაშინ ესე მივყვეთ ქრონოლოგიურად, ხო? პირველ ეტაპზე, როდესაც პაციენტი მოგვართავს ჩივილებით და სპეციალისტი მას ნახავს, პირველ ეტაპზე კეთდება მამოგრაფიული და ეხოსკოპიური კვლევა. ამ კვლევების საფუძველზე უკვე აღმოჩნდება სარძევე ჯიკვალში ის ქსოვილოვანი წარმონაქმნი, რომელზეც უკვე მიტანილი არის ზუზუს კიბოზე ეჭვი. ამის შემდგომ აუცილებლად ინიშნება და კეთდება წარმონაქმნის დამიზნებითი ბიოპსია. დამიზნებითი ბიოპსია გულისხმობს უკვე წარმონაქმნიდან ეხოსკოპიის კონტროლის, ანუ ლაივ კონტროლის პირობებში მასალის აღებას და იგზავნება ორ კვლევაზე. პირველი ეს არის მორფოლოგიური კვლევა, რომელიც გეუბნება თვითონ ამ დაავადების ბიოლოგიას, როგორი ტიპის არის თუ არა ავთვისებიანი. თუ არის ავთვისებიანი, იმ შემთხვევაში უკვე ინიშნება მეორე კვლევა, ეს არის იმუნოჰისტოქიმიური კვლევა, რომელიც ჩვენ გეუბნება უკვე ფენოტიპს ამ დაავადებისას, თუ რაზე არის ის დამოკიდებული, ჰორმონ დამოკიდებული, არაჰორმონ დამოკიდებული, სხვადასხვა ფენოტიპები არის. ამის შემდგომ უკვე როდესაც გავარკვევთ ამ ფენოტიპს, ამის შემდგომ უკვე პაციენტი მიდის სტადირებაზე. ეს რას ნიშნავს? უკვე ჩვენ ვიკვლევთ პაციენტს არამხოლოდ სარძევე ჯირკვალზე, არამედ მის გავრცელებაზე. ანუ ეს დაავადება მხოლოდ სარძევე ჯირკვალშია თუ არის თუ არა გავრცელებული, ხო? ამისთვის კეთდება მაღალტექნოლოგიური კვლევები, რომელთაც ჩვენ გამოვიცხავთ როგორც ფილტვების, ესევე ღვიძლის, მუცლისღვის ორგანოების, ძვლების უკვე მეტასტაზურ დაზიანებას, ხო? ამის შემდგომ უკვე ეს დგინდება სტადირება, ანუ დაავადება როგორ არის გავრცელებული, რომელ სტადიაზე არის, როგორი ფენოტიპია და ამის შემდგომ უკვე საერთაშორისო გაიდლაინების მიხედვით ჩვენს კლინიკაში სამეცნიერო კონსილიუმი დგება ყოველ ორშაბათსა და ხუთშაბათს, სადაც ყველა პაციენტს ინდივიდუალურად განვიხილავთ და თანამედროვე გაიდლაინების მიხედვით ჩვენ უკვე ყველა პაციენტთან იგეგმება მკურნალობის ტაქტიკა, ხო? ტაქტიკა რას გულისხმობს? რა ეტაპზე რა უნდა გაუკეთდეს, ხო? როდის არის ქირურგიული ჩარევა საჭირო, როდის არის ქიმიოთერაპიული ჩარევა საჭირო, როდესაც არის ჰორმონოთერაპიული მკურნალობა, ასევე სხიური თერაპიის მკურნალობა, ეს გეგმა თავიდან ბოლომდე ისახება პაციენტთან. ვისთან რა ჭირდება, ზოგ შემთხვევაში ყველა ერთად ჭირდება ეს მკურნალობა, ზოგ შემთხვევაში მხოლოდ ქირურგია და მედიკამენტოზული მკურნალობა, ასე რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ გამოკვლევის შედეგებზე, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ. გასაგებია, ანუ გამოკვლევის შესახებ შედეგის შემდეგ ხდება უკვე მკურნალობის რა ტიპი ტაქტიკის დაგეგმა. დიახ, დიახ. დიახ, ტაქტიკის დაგეგმა. კი ბატონო, და ბატონო გიორგი, სკრინინგზე მინდა რომ ცოტა ვცლად ვისაუბროთ, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია სკრინინგი
და მისი ჩატარება სად არის შესაძლებელი და თქვა თუ არის რაიმე აქცია თუ ასე შემდეგ ვისაც შეიძლება ეხებოდეს ეს ფასო და არა და რა ასაკიდან არის საერთოდ შესაძლებელი სკრინინგის ჩატარება. კი ბატონო, მოგახსენებთ. სკრინინგი ეს არის უნიშნელოვანესი. დავიწყოთ იქიდან, რომ ზუზუს ავთვისებიანი დაავადებები პირველ და ნულოვან სტადიაზე მხოლოდ და მხოლოდ მამოგრაფიულ სკრინინგზე აღმოჩნდება. ანუ ის, როდესაც ჩვენ აი საუბრობდით ჩვენ სიმპტომებზე, ხო, პაციენტს როდესაც უკვე გამოვლენილი აქვს ეს სიმპტომები, იქ უკვე ჩვენ საუბრობთ სტადიაზე, ანუ პირველი ან მეორე ან შემდეგ, ხო? აი მხოლოდ ზუზუს ავთვისებიანი დაავადება მამოგრაფიულ სკრინინგზე აღმოჩნდება მხოლოდ ნულოვან და აი დაწყებით სტადიაზე. თვითონ სკრინინგის ჩატარება საქართველოს მასშტაბით ძალიან ბევრ ქალაქში არის შესაძლებელი. ეს არის აბსოლუტურად უფასო საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. მასში ჩართვა შეუძლია 40-დან 70 წლამდე ქალბატონებს და ეს არის აბსოლუტურად უფასო. ესევე თქვენს რეგიონში, ახალციხეში არის ეს შესაძლებელი, რაც ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს ადგილობრივად მცხოვრებ ქალბატონებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმ ქალბატონებს, რომლებსაც ის ჩვენ წინასწარ განწყობებზე ვისაუბრეთ, ხომ? ვისაც გენეტიკური წინასწარ განწყობა აქვს, ეს ქალბატონები უფრო ადრეულ ასაკიდან იწყებენ ზოგადად გამოკვლევებს, ესევე მამოგრაფიული კვლევაზე უფრო ადრეული ასაკიდან უკეთდებათ, იწყება 20-25 წლიდან უკვე მამოგრაფიული კვლევა, ვისაც აქვს გენეტიკური წინასწარ განწყობა 25 წლიდან იწყება უკვე სპეციალისტთან სიარული, ესევე საზოგადოების ეხოსკოპია. ასე რომ ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება სტატისტიკას, სარძევე ჯიკვის ავთვისებიანი დაავადებები, აი ბოლო 2022 წლის მონაცემებით, ეს არის კიბოს რეესტრის მონაცემები, საქართველოში პირველად ზუზუს ავთვისებიანი სიმსივნე 1400-მდე შემთხვევა ფიქსირდება ყოველწლიურად. ამიტომ საკმაოდ გავრცელებულია და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თუ საუბრობთ აი ამ დაავადებიდან გამოჯამრთელებაზე, მთავარი არის ჩვენ ის დაავადგინოთ დაწყების სტადიაში, რაშიც ყველაზე მეტად გვეხმარება ზუსტად აი ეს სკრინინგი და ეს სკრინინგ ცენტრები. ეს სრულიად უფასოა საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, ნებისმიერ რეგიონში, სადაც არ უნდა იყვნენ, ნებისმიერი რეგიონის მოქალაქე შეუძლია ნებისმიერ ქალაქში, სადაც ეს სკრინინგი არის, ჩაიტაროს უფასოდ და ეს არის ხელმისაწვდომი მათთვის. რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ნამდვილად მნიშვნელოვანია გეთანხმები და თქვენ ჩვენს რეგიონში გიწევთ ჩამოსვლა ახალციხეში, უშუალოდ ახალციხის ფერო ჰოსპიტალში გათხოვნა მოწვევით. რამდენადაც ხშირად მოგმართავენ ამ პრობლემით უშუალოდ ჩვენთანაც, ანუ ჩვენს მუნიციპალიტეტში ეს პრობლემაც რამდენად ხშირად და ამაზეც თუ შეგვიძლია გავამოკლოთ. დიახ, საკმაოდ ხშირად დგას ეს პრობლემა თქვენს რეგიონში, ახალციხის ჰოსპიტალში. ეს ძალიან გამართული და ძალიან კარგი ჰოსპიტალი არის, სადაც ჩვენ ჩამოვდივართ ვიზიტებით თითქმის ყოველთვიურად. იქ ადგილობრივი ონკოლოგები ამ პრობლემურ პაციენტებს გვახვედრებენ, ჩვენ გვაქვს შეხვედრები, ჩვენ გვაქვს ეს გამოკვლევები და ადგილზეც ძალიან ბევრი პურალობის ტაქტიკა გვაქვს და ძალიან ადგილზეც ძალიან ვეხმარებით აი ამ პაციენტებს. საკმაოდ მომართვიანობა არის ჩვენს ყველა ჩამოსვლაზე, ძალიან ბევრი პაციენტი მოგმართავს და ძალიან ძალიან ბევრი პაციენტს დავეხმარეთ უკვე დღესდღეობით, საკმაოდ ათეული პაციენტები ყავს უკვე ნამკურნალები და ძალიან ძალიან კარგად გწნობენ ისინი თავს. ძალიან კარგი ნაბრად სასიხარო ინფორმაცია და მინდა ვისაუბროთ ოპერაციასთან დაკავშირებით, ანუ უშუალოდ როდის არის ოპერაცია საჭირო? ჩვენ ვისაუბროთ, რომ მკურნალობა რა დროს შეიძლება დაინიშნოს და რა ტიპის, აი უშუალოდ უკვე როდესაც წდება ოპერაცია, აი როდიდან? კი ბატონო, დიახ, მოგახსენებ. საკითხი არის ესე. ოპერაციული ტაქტიკა ერთ-ერთი წამყვანი ტაქტიკა არის აი ამ დაავადების მკურნალობაში. ოპერაციული მკურნალობა არ ტარდება მხოლოდ და მხოლოდ მეოთხე სტადიაში. რატომ? იმიტომ რომ თუ დაავადება ჩვენ გვაქვს გავრცელებული და ის გაცილებულია სარძევე ჯირკვალს და გვაქვს სხვა ორგანოების დაზიანებას, მაშინ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს უკურნალოდ მხოლოდ სარძევე ჯირკვალს და დავტოვოთ სხვა მეტასტაზური დაზიანება უკურნალებით. ამიტომ მეოთხე სტადიებში ოპერაციული უკურნალობა არ ტარდება. მხოლოდ და მხოლოდ სისტემური უკურნალობის მეთოდები. ეს არის ჰორმონთერაპია, ეს არის ქიმიოთერაპია და აი ამ უკურნალობის მეთოდებით ჩვენ მეოთხე სტადიებში უხანძლივებთ პაციენტებს სიცოცხლეს.
რაც შეეხება დაწყების სტადიებში, პირველი, მეორე, მესამე სტადიებზე, ტარდება ოპერაციული მკურნალობა, მაგრამ აბსოლუტურად დამოკიდებულია ზუსტად იმ გამოკვლევებზე, რას მე თქვენ გითხარით წინათა ჩამოგითვალეთ, ხო? აი, მაგალითად, პირველ სტადიის შემთხვევაში, უმრავლეს შემთხვევაში, 90%-ში ტარდება ქირურგიული მკურნალობა და შემდგომ მხოლოდ ჰორმონოთერაპია და სხიური თერაპია, რაც ადგილობრივ მკურნალობას გულისხმობს და პაციენტებს დაწყების სტადიებში ქიმიოთერაპიაც კი არ ესაჭიროებათ. რაც შეეხება მეორე, მესამე სტადიებს, ეს ეს ფენოტიპზე არის დამოკიდებული. ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ჯერ ვიცხებთ მედიკამენტოზური მკურნალობით, შემდეგ არის ქირურგიული მკურნალობის ეტაპი და შემდგომ კიდევ გრძელდება მედიკამენტოზური მკურნალობით. უშუალოდ ტიპს ოპერაციული მკურნალობისას, მასშტაბს ოპერაციული მკურნალობისას, ეს ყველაფერი უკვე დამოკიდებულია დაავადების ადგილობრივ გავრცელებაზე, ლიმფური კვანძების დაზიანებაზე და ასე შემდეგ. ზოგჯერ არის ხოლმე საკითხი, როდესაც აუცილებლობა არის მასტექტომიის წარმოების, ანუ მკერდის მთლიანად მოკვეთის წარმოების. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ ერთ მომენტიან რეკონსტრუქციულ აღდგენით ოპერაციებსაც, ხო, რომ ახალგაზრდა პაციენტებს, ვისაც დადგენილი აქვს ეს დაავადება, ოპერაციისა და ზოგადად მკურნალობის შემდგომ, ეს პაციენტები სოციუმს დაუბრუნოთ უკვე სრულფასოვანი წევრები და მათ არ იგრძნონ თავი რაღაც მკურნალობის შემდგომ, რომ მათ დაკარგული აქვთ ორგანო. ამისათვის კეთდება ერთ მომენტიანი რეკონსტრუქციულ აღდგენითი ოპერაციები. რა ის რას მოიცავს? ეს მოიცავს სარძევე ჯირკვლის კანქვეში მთლიანად ამოკვეთას და მის ჩანაცვლებას ხელოვნური იმპლანტების და პროთეზების გამოყენებით, რაც ვიზუალურად გარედან პაციენტს აბსოლუტურად არ ეტყობა და ვიზუალურად ძალიან კარგად გამოდის და პაციენტი სრულფასოვნად გამოჯანმრთელების შემდგომ უკვე სრულფასოვან წევრად თვლის თავს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია. ბატონო გიორგი, ლეტალობის შემთხვევა საკმაოდ რთული, მძიმე, ასე ვთქვათ, კითხვა ალბათ ბევრისთვის. რამდენად ხშირი არის და აქვე მიდა თქვენ კი საუბრათ ახლა გამოჯანმრთელებაზე, არის თუ არა საბოლოო დამარცხება დიდუს კიბო და ასე ვთქვათ გამოჯანმრთელების შემთხვევაში რომ შევადა. კი ბატონო. მოდით უფრო ოპტიმისტურად დავიწყოთ ეს ყველაფერი. ზოგადად თუ სწორად არის დიაგნოსტირებული ზუსტ აფსებიანი დაავადება, თუ სწორად არის მკურნალობის ტაქტიკა განსაზღვრული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმ ზუსტ კიბოს დამარცხებაში, ამ შემთხვევაში ნამდვილად ზუსტ კიბო განაჩენი არ არის და ის არის ნამდვილად დამარცხებადი. სტატისტიკურად რომ ავიღოთ, პირველი სტადიის აფსებიანი დაავადებას გამოჯანმრთელების პროცენტი აქვს 98%. წარმოიდგინეთ, ეს უზარმაზარი პროცენტია გამოჯანმრთელების. შემდგომ სტადიის მატებასთან ერთად ეს პროცენტი რა თქმა უნდა მცირდება, ხო? მეორე სტადიაზე ეს არის 90%, მესამე სტადიაზე 76%, მეოთხე სტადიაზე ჩვენ საუბრობთ არა გამოჯანმრთელებაზე, არამედ სოციალურ გახანგრძლივებაზე. და ლეტალობაც აი ზუსტად მეოთხე სტადიაში არის ყველაზე მაღალი ციფრი. რაც შეეხება დაწყების სტადიებში, ლეტალობა თითქმის მინიმუმამდე არის დაცული. ამიტომ არის ზუსტად ეს კამპანია, ეს ვარდისფერი ოქტომბერი, ზუსტად ამისკენ არის ეს ყველაფერი მოწოდებული, რომ ჩვენ დროულად მოხდეს დაავადების დიაგნოსტირება, რომ ეს დაავადება დავამარცხო. ნამდვილად ზუსტ კიბო განაჩენი არ არის და თუ პაციენტი მიმართავს სკრინინგს, მიმართავს სპეციალისტს, ეს დაავადება არის დამარცხებადი და ჩვენ აუცილებლად ერთად დავამარცხებთ ამ დაავადებას. ბატონო, ახლა მეკითხარ, ჩემები დავასრულოთ, მეთქი, მაგრამ ფაქტობრივად ჩევა თქვენ უკვე. დიახ, ზუსტად ეს არის ეს ჩევები, დიახ. უბრალოდ აი ესე რომ შევაჯამოთ, რომ გითხრათ, აი რამდენ ხანში ერთხელ უნდა ეწვიოს ასე თქვათ ქალი მამოლოგი იქნება თუ თუნდაც სხვა ექიმი, რამდენ ხანში არის შესაძლებელი და სკრინინგის ჩატარებაც რა პერიოდში ერთხელ არის? კი ბატონო, მოგახსენებთ, კი ბატონო. პირველ რიგში დავიწყოთ პაციენტის პრობლემიდან გამომდინარე, ხო? თუ პაციენტი აბსოლუტურად ჯანმრთელად ზნობს და აქვს, მას არა აქვს არანაირი გენეტიკური დატვირთვა, მაშინ პაციენტი მიმართავს სკრინინგ ცენტრს, გადაღებული მამოგრაფიისგან გამომდინარე, იქ უკვე თვითონვე ეძლევა რეკომენდაცია, რამდენ ხანში უნდა მიმართოს და ისევ სკრინინგ ცენტრს ან სპეციალისტს. თუ არის რაიმე პრობლემა აღმოჩენილი, რომელიც საჭიროებს დინამიკურ კონტროლს, ამ შემთხვევაში პაციენტს შემდგომ კონტროლს უნიშნავენ 6 თვეში. ან თუ არის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, ის პირდაპირვე გადამისამართლება სპეციალისტთან, ხო?
თუ არანაირი პრობლემა არ არის, იმ შემთხვევაში 2 წელიწადში ეკუთვნის მამოგრაფიული კვლევა. თუ რაიმე პრობლემა არის აღმოჩენილი, იმ შემთხვევაში 1 წელიწადში, თუ უფრო რთული პრობლემა, იმ შემთხვევაში 6 თვეში. რაც შეეხება ზოგადად 40 წლამდე პოპულაციას, ხო? ეს აუცილებლად დამოკიდებული არის ზუსტად იმ რისკ ფაქტორებზე, რაც ჩვენ წინათ აღვნიშნეთ. თუ რისკ ფაქტორები არის მაღალი და ეს რისკ ფაქტორები არის რამოდენიმე, იმ შემთხვევაში ძალიან ახლო დინამიკური კონტროლი კეთდება. მინიმუმ ეს არის 1 წელიწადი, მაქსიმუმ ეს შეიძლება იყოს 6 თვეში ერთხელ. ეს არის ზუსტად ის მიმართვიანობა, რაც არის აუცილებელი. რა შეეხება ზოგადად? ზოგადად ჩვენი მოწოდება ყოველთვის არის ქალბატონებისთვის, რომ არ შეეშინეთ. მთავარი არის აი ძალიან ხშირად პაციენტები ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი გვეშინია დიაგნოზის, გვეშინია დიაგნოზის დადგენის და გვეშინია ამ ყველაფერს. აი ჩვენი საუბარი ზუსტად ეს თვეც ზუზუს კიბოს ცნობიერების ამაღლებისია, რომ ჩვენ მაქსიმალური ინფორმაცია მივიტანოთ პაციენტებთან, რომ ეს დაავადება ნამდვილად განაჩენი არ არის და ამ დაავადების დამარცხება ნამდვილად შესაძლებელია. ამიტომ უბრალოდ ქალბატონებმა წელიწადში ერთხელ მაინც უნდა მიაქციონ ჯანმრთელ პოპულაციაზე გულისხმობ, უნდა მიაქციონ თავის თავს ყურადღება. მივიდნენ სკრინინგ ცენტრებში, მივიდნენ სპეციალისტთან და ეს დაავადება ნამდვილად არის დამარცხებადი. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ასე პოზიტიური განწყობით დავასრულებთ ჩვენს გადაცემას. მადლობა, რომ გამონახეთ, რომ და ასეთ მნიშვნელოვან თემაზე ჩაერთეთ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დღეს ზუზუს კიბოს შესახებ, რადგან ვარდისფერი ოქტომბერი ზუზუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო თვე არის და რა თქმა უნდა ჩვენ ამ კამპანიას გვერდებით და კიდევ ერთხელ შევახსენებთ მოსახლეობას, რას ნიშნავს ზუზუს კიბო, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რა შეიძლება მოიმოქმედოთ პრევენციის გზები, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კავკასიის მედიცინის ცენტრის მამოლოგიური განყოფილების უფროსი გიორგი კეჭყემაძე. მადლობა ბატონო გიორგი. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მადლობა თქვენ, რომ ამ თემის ირგვლივ ესეთ ცელ გადაცემა მიუძღვენით. დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ და რა თქმა უნდა, ზუზუს კიბო არ არის განაჩენი და შეგიძლიათ მოისმინოთ ჩვენს ეთერში პრევენციის გზებზე, თუ რაზეც ვისაუბრებ. დაგემშვიდობები, დროებით ჩვენ კი მომდევნო კვირას ახალი თემით, ახალ ხუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ნახვამდის.